ეხლა ჰუთებმა არა მხოლოდ 2 ბალისტიკური რაკეტა გაუპეტა გაუშვეს ცენტრალური ისრაელის მიმართულებით დღეს დილით, არამედ მათ ასევე დააწესეს სრული და აბსოლუტური აკრძალვა ისრაელის საზღვაო მიმოსვლაზე წითელ ზღვაში. ირანის მხარდაჭერილი ჯგუფი აცხადებს, რომ რეგიონში ყველა ისრაელთან დაკავშირებული ხომალდი ლეგიტიმურ სამხედრო სამიზნედ ითვლება. ეს ჰუთების მხრიდან ნიშნულოვანი ესკალაციაა მიმდინარე რეგიონული დაძაბულობის ფონზე. ასე ბევრი საკითხია განსახილველი. რეზერვის გენერალ-მაიორო ეითან დანგოთ, მოდით თქვენით დავიწყოთ და ჰუთების საფრთხეზე ვისაუბროთ, ასევე იმაზე, რა გავლენას ახდენს ეს მიმდინარე მოვლენებზე. მესმოდა ამის შესახებ, მაგრამ ნახეთ, ჰუთები ბოლო თვეებში აქტიურები არ ყოფილან ისრაელსა და ირანს შორის თავარი ესკალაციის ფონზე. მაშ, რატომ ერთვებიან ისინი ახლა? ფიქრობ, ისინი ირანის თხოვნით სურთ აჩვენონ შიიტური ძალების ერთიანობა. რაც შეეხება ჰუთებს, თეირანს და ასევე ჰეზბოლას ლიბანში, მეორეც ვფიქრობ, ჰუთებმა ზუსტად იციან, რა ფასად დაუჯდათ ბოლო სროლა ისრაელის ან ამერიკელების მიმართულებით. მიუხედავად იმისა, რომ შეერთებული შტატები რეგიონშია განლაგებული, ვფიქრობ, ჰუთები აცნობიერებენ, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ არ იყვნენ მაღალი დონის ჩართულობით. ამიტომ სერიოზულად უნდა მოვეკიდოთ იმას, რასაც ისინი ამბობენ. ჩვენი პასუხი უნდა იყოს სრული, თუნდაც მხოლოდ იმ ერთ რაკეტაზე, რომელიც დღეს ისრაელის მიმართულებით გაუშვეს. უნდა ვიმოქმედოთ. ჰუთებმა ძალის ენა ისევე უნდა გაიგონ, როგორც ისინი პოლიტიკის ენას იგებენ. მეორეც ვფიქრობ, რომ ისრაელმა უნდა მოაწყოს კოორდინაციისა და თანამშრომლობის სისტემა შეერთებულ შტატებთან და სხვა ქვეყნებთან ერთად. დასავლეთ რეგიონიდან, რომელიც წითელი ზღვის ამგვარ საკითხებს ეხება სუეცის არხამდე, საჭიროა ისეთი ორგანიზაციის შექმნა, რომელიც ასეთ მოვლენებთან გამკლავებაში დაეხმარება. და ვფიქრობ, რომ ჰუსიტებმა გააზრებულად თქვეს ის, რასაც ამბობენ. ისინი ძალიან ჩუმად იყვნენ. ბევრს ლაპარაკობენ, მაგრამ ნაკლებს აკეთებენ. მაგრამ ჩვენ უნდა გავახილოთ თვალი მათზე. ირანის პროქსები აგრძელებენ თავიანთ საქმიანობას, თუნდაც შეზღუდულად. არიელ ოსერან, თქვენი რეაქცია? დიახ, ვფიქრობ, ეს ნამდვილად ირანის დავალებით ხდება. ჩვენ ვაკვირდებით განცხადებებს, რომლებიც დღეს საღამოს გამოდის ირანის რევოლუციური გვარდიის ქუდსის ძალების მეთაურის ისმაილ კაანის მხრიდან. ქუდსის ძალა პასუხისმგებელია ამ პროქსი ქსელზე. და აი რას ამბობს კაანი. ჰორმუზის სრუტიდან ბაბ-ალ-მანდაბამდე, სპარსეთის ყურედან წითელ ზღვამდე იქნება წინააღმდეგობის ახალი უსაფრთხოების სარტყელი. როდესაც ერთ-ერთს ჩვენგანს დახმარება სჭირდება, დანარჩენები მის დასახმარებლად მივლენ. ეს არის გზავნილი, რომელსაც ისინი ცდილობენ გადმოსცენ, ცდილობენ ახსნან, რატომ ჩაერთნენ ლიბანში, ცდილობენ, ესე ვთქვათ, ხელახლა ააშენონ ეს წინააღმდეგობის ღერძი, როგორც დავად უწოდებენ, მაგრამ სულ ცოტა ხნის წინ ეთერში ჩვენ განმარტეთ, თუ როგორ ვერ მუშაობს ეს პროქსი ქსელი. ისინი ამას კარგავენ. 10 წლეულების შრომა და მილიარდობით დოლარი. და ამიტომ ირანი ცდილობს წარმოაჩინოს ერთიანი ღერძის ილუზია, მაშინ როცა ის ინგრევა. თუ რეგიონისა და მის ფარგლებს გარეთ ყველა მხარე აღიარებს, რომ ირანის პროქსი ქსელი მართლაც ინგრევა, ეს დაასუსტებს ირანის პოზიციას. ამიტომ ისინი არ სურთ თავიანთი გოზირების ჩვენება. ამიტომ ისინი სრულიად საპირისპირო ასახავენ რეალობისგან. ეს ხსნის, რატომ ჩაერთნენ ჰუთები. მათ 2 რაკეტა გაუშვეს. მხოლოდ ერთმა მიაღწია ისრაელის საზღვრების სიახლოვეს. მეორე მაშინვე ჩამოვარდა, როგორც კი იემენის საზღვარი გადაკვეთა და საუდის არაბეთის ტერიტორიაზე შევიდა. ამიტომ ირანი ცდილობს, რაც შეუძლია, გადაარჩინოს თავისი პროქსი ქსელიდან ძირითადად სიტყვებით. და ალტმანი, თქვენი აზრი? საინტერესო იქნება მოსმენა, რას იფიქრებენ ისტორიკოსები 10, 20, 30 წლის შემდეგ ბენიდან პროქსი ქსელისა და სტრატეგიული გადაწყვეტილების შესახებ. რადგან სულ მცირე ამ ეტაპზე ჩანს, რომ ირანი ამ საკითხში წაგებულთა სიაშია, მან რეგიონში იმდენი მტრული განწყობა გამოიწვია. ვილაპარაკეთ მტრულ განწყობებზე ლიბანში და იმაზე, რას ნიშნავს ეს ირანისთვის ლიბანში. რასაც ეს ნიშნავდა კიდევ ერთხელ, ამჟამინდელი მდგომარეობა საუდის არაბეთთან უფრო რთულია. მაგრამ ყველა ამ ქვეყანაში ის მტრული დამოკიდებულება, რაც ირანმა გამოიწვია. და საბოლოო ჯამში, როგორც ადრე ვამბობდით, ირანი იცავს თავის პროქსებს და არა პირიქით. სხვათა შორის, სოფლიო წინ მიდის. ჰორმუზის სრუტის ალტერნატივები უკვე იძებნება.
ეს ირანისთვის გაქრობის პირას მყოფი რესურსია. ემირატები აფართოებენ საკუთარ მილსადენს და ნავთობს ფუჯაირაში გზავნიან. საუდელები ნავთობს წითელ ზღვამდე მიაქვთ. თუმცა რა თქმა უნდა, ეს ხუთებმაც შეიძლება დაბლოკონ, უფრო მეტი ნავთობია. ბრაზილიასა და გაიანაში და რა თქმა უნდა, შეერთებულ შტატებში ნავთობის წარმოება ბევრად უფრო მეტია. სოფლიო წინ მიდის და არ სურს ისეთი სიტუაცია, სადაც ირანს შეიძლება მსოფლიოს ნავთობის 20%-ზე კონტროლის დაწესება. სხვადასხვა ეს შეიძლება იყოს ნაწილობრივი ახსნა იმისა, თუ რატომ დაიკავეს ირანელებმა დღეს უფრო აგრესიული პოზიცია. შეიძლება ეს არ იყოს მთავარი მიზეზი, მაგრამ შესაძლოა ირანელებმა ასევე გაიგეს, რომ ბერკეტი, რომელიც ჰორმუზის სრუტიდან აქვთ, უკვე მაქსიმუმს მიაღწია. ომის დასაწყისში კულისებში ბევრი ინფორმაცია ვრცელდებოდა ეითან დანგოტის შესახებ ისრაელსა და არაბთა გაერთიანებულ საამიროებს შორის კოორდინაციის თაობაზე, განსაკუთრებით თავდაცვის მიმართულებით. რას დაამატებდით ისრაელის შესაძლებლობებზე? ამ ეტაპზე როგორ შეუძლიათ დაეხმაროს მოკავშირეებს სპარსეთის ყურეში, განსაკუთრებით ირანული საფრთხის წინააღმდეგ? ეს იმდენად მნიშვნელოვანია, როცა რეგიონში მომავალში შესაძლო მოვლენებს ვუყურებთ. დავიწყოთ იმ ფაქტით, რომ ბოლო დღეებში ვხედავთ, როგორ ესხმის ირანი სპარსეთის ყურის ზოგიერთ ქვეყანას, რათა შეახსენოს მათ, ვინ არის ამ რეგიონში მთავარი. და იმ დღეს, როცა შეერთებული შტატები დატოვებს რეგიონს, ისინი ირანელებთან დარჩებიან. მეორე მხრივ, მხოლოდ არაბთა გაერთიანებული საამიროები არის ერთადერთი ქვეყანა, რომელიც ოფიციალურად დგამს გარკვეულ ნაბიჯებს ისრაელთან. და რა არის ამაში უპირატესობა? გეოგრაფიული მდებარეობა, სადაც არაბთა გაერთიანებული საამიროები მდებარეობს, ირანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. და ესეთი თანამშრომლობა ისრაელს და ამ ქვეყანას შორის ირანის მიმართ პასუხის მსგავსია. მეორეც ფიქრობ, ისინი მთავარ როლს თამაშობენ, რომ გახდნენ კანდიდატი კატარის ნაცვლად ღაზაში. იცი ბენიტა, რაზეც ახლა ვსაუბრობთ მაგიდასთან? ყველა ამ მიღწევასთან ერთად ღაზასთან ტერიტორია ღიაა. ჩვენ გვაქვს ყვითელი ხაზი, გვაქვს გეოგრაფიული ტერიტორია, მაგრამ ის მაინც ღიაა. ტრამპის 20 პუნქტიანი გეგმა ახლა აქტიური არ არის. და რა იქნება შემდეგ დღეს? ლიბანში ჩვენ განვიხილეთ მთელი ეს პროგრამა ამ ტიპის პრობლემაზე. ტერიტორია ღიაა, სირიაში ის ღიაა, დასავლეთ სანაპიროზე ის ღიაა, ირანთანაც ღიაა. ამიტომ, როცა შესაძლებლობებზე ვსაუბრობთ, ფიქრობ ისრაელმა ბევრი უნდა დააბანდოს ისრაელში. ინტერესია გაძლიერდეს არაბთა გაერთიანებული საამიროები, რათა შეიქმნას ასეთი ძალა, გაძლიერდეს მათი ძალაუფლება, გაძლიერდეს მათი შესაძლებლობები და ასევე შესაძლოა მისცეს გამბედაობა. არა გამბედაობა, არამედ მოტივაცია საუდის არაბეთს, რათა მომავალში შეიქმნას დიდი ბლოკი. ძალიან მოკლედ, 30 წამში არსებობს თუ არა სცენარი ოუენ ალტმან, სადაც უფრო და უფრო მეტი ქვეყანა მოისურვებს აბრაამის შეთანხმებებში გაწევრიანებას, ამ მიმდინარე მოვლენების ფონზე მოკლედ. Now. შეხედეთ, არსებობს სცენარები, მაგრამ არა ამ ომის შედეგად. უბრალოდ ირანის წინააღმდეგ სტრატეგიული მიღწევები არ ყოფილა ისეთი, რომ ეს გაამართლოს. ლიბანშიც კი საუკეთესო შემთხვევაში ჯოზეფ ავანი გასაგები მიზეზების გამო არ საუბრობს სამშვიდობო შეთანხმებაზე. ის საუბრობს თავდაუსხმელობის პაქტზე. თქვენი აზრი ზუსტად ამაზე 30 წამში. ისრაელი დიპლომატიურ მოლაპარაკებებს აწარმოებს სირიასთან და ლიბანთან. არსებობს სპარსეთის ყურის ქვეყნები, რომლებმაც ისრაელი ჯერ არ აღიარეს, მაგრამ ნელ-ნელა ინტერესების გაერთიანებისკენ მიდიან. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ეს მალე ნორმალიზაციაში გადაიზრდება. ჯერ კიდევ ადრეა ამის მოლოდინი. 10 წამი. 10 წამი. ერთი ადამიანი, ერთი შოუ გავლენას მოახდენს მთელ რეგიონზე. დონალდ ტრამპი. ის გზა, რომლითაც ჩვენ ვასრულებთ, არის ირანთან შეთანხმება, ეს იქნება დიახ ან არა.